მოგესალმებით ჯევროდმანიას მაყურებლებო. მადლობა იმისთვის, რომ გამოგწერილი გაქვთ ჩვენი არხი. მადლობა იმისთვის, რომ უყურებთ ჩვენს ვიდეოებს და ჩვენ გადავწყვიტეთ სიახლე შემოგვეტანა. საკმაოდ ასეთი მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვართ მეც მოგეწონებათ. მოკლედ მე ჩემთვის გადავწყვიტე მეყიდა ავტომობილი ორი ხიდით. რომელიც არის თითქმის ყველასთვის ნაცნობი, ძალიან ბევრ ადამიანს მოსწონს და უყვარს ეს მანქანა, ვინც გამოცდილი ამ off-road სფეროში, სანადირო, სათევზაო და ასე რომ ვთქვათ. ბევრი დადის ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში. მე ვიყიდე ავტომობილი Niva, სპეციალური off-road-ისთვის. ბევრს გაგიკვირდებოდათ, ბევრსაც მოგეწონებოდათ, არ ვიცი, მაგრამ მე ვიყიდე ეს ავტომობილი სპეციალურად off-road-ისთვის, სპეციალურად off-road დატვირთვისთვის, შეჯიბრებისთვის და მინდა რომ ამ მანქანით გავაკეთო ყველაფერი, რასაც შეძლებს და გამომყვება. საინტერესო ავტომობილია პირველ რიგში, ყველაფერს აღიხსნით, რატომ ვიყიდე, ასე შემდეგ, კომპლექტაციასაც გაგაცნობთ. ეს არის კონკრეტული 2004 წლიანი Niva Taiga. ადრე გამოდიოდა 1.3-იანი და 1.6-იანი ძრავებით Niva, ვიცით, ამაზე ტესტ-დრაივი გაკეთებული გვაქვს. უბრალოდ მე აღიხსნით, რა მანქანა ვიყიდე და რას ველოდები მისგან, ან საერთოდ რატო ვიყიდე. როგორც აღნიშნე, არის 2004 წლიანი Taiga Niva, რომელიც არის 1.7 ლიტრი ძრავის მოცულობით, ინჟექტორზეა, მინდა გითხრათ, არ არის კარბურატორი. კარბურატორი უფრო ასე რომ ვთქვათ, გამძლეა, შედარებით გამძლეობა იმაში გამოიხატება, რომ მარტივი სისტემაა და ისედაც ინჟექტორი, რა თქმა უნდა, ტვინზეა, აქ მთელი მასაა ჩარეული, რთულია, მაგრამ არის ძლიერი. ძალიან ძლიერია კარბურატორთან შედარებით. Niva-ებზე ზოგადად ვინც არიცით, კარბურატორი ზოგი დაობს, რომ კარბურატორი უფრო ძლიერია თუ ინჟექტორიო. ზოგადად თუ ორივე კარბურატორი და ინჟექტორიც არის იდეალურ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, ინჟექტორი ჯობია. და ზოგადად Niva-ებში და ყველა მანქანაში კარბურატორზე და სპრისკზე მთავარი არის რომ ავტომობილზე იყოს ზაჟიგანია სწორად დასმული და გასწორებული. ზაჟიგანია თუ არ იყო გასწორებული, თუ გინდა სპრისკი იდოს, თუ გინდა კარბურატორი და თუ გინდა, რავი, Mercedes-ის 5-დან 0 იდგას. თავარი არის ზაჟიგანი ავტომობილზე, რომ გამართული იყოს და გასწორებული იყოს. ასევე ინჟექტორის პლუსი კარბურატორთან შედარებით ის არის, რომ წყალში, ღრმა წყალში, როდესაც მანქანა ისეთი ზომის წყალში გადაგდება, მაგალითად, დაახლოებით კაპოტს ზემოთ ან კიდევ უფრო ზემოთ, კაპოტ ქვემოთაც საკმარისია. კარბურატორი იწყებს მწყობრიდან გამოსვლას. თუ კარგად შეფუთული არ არის. ხშირად მქონია შემთხვევები, კარბურატორზე შნორკელი ყოფილა დაყენებული და შნორკელიანი კარბურატორიც ახმაურებულა და ქრება წყალში. მოკლედ, ეგრეთ წოდებულ პერებოისი კიდებს მანქანა ვერ მუშაობს ისე როგორც საჭიროა და ინჟექტორი იგივე სპრისკები, ასე ვიტყოდი, არის დახურული სისტემა საწვავის, რაც განაპირობებს იმას, რომ წყალი არ ხვდება შიგნით ძრავში და ასე შემდეგ ჩვეულებრივად ეს ავტომობილი ახერხებს გადაადგილებას. დახურული სისტემა ყოველთვის გამომდგარია, რა თქმა უნდა. ამ ძრავის ერთადერთი მინუსი ის არის, რომ თუ აურია ერთი ძნელი გასაწორებელია ეს სპრისკიანი სისტემა, მაგრამ თუ კარგად არის გამართული, სანამ კარგად არის გამართული და გაწყობილი, ეს ძრავი ბევრად ჯობია კარბურატორიან ძრავს და ვინც უყურებთ ამ მანქანების მონაწილეობით off-road შეჯიბრებს და გასვლებს, იქ ნათლად ჩანს, რომ კარბურატორიანი ძრავი არსად არ არის. თუ კონკრეტული მანქანა არ არის, მაგალითად ძველი Niva 1.6-იანი ძრავით, თუ კონკრეტული ავტომობილი არ არის, დანარჩენი Niva Taiga ყველას ხავს ინჟექტორიან ძრავზე და უკვე აგიხსენით თუ რატომ. თუ გნებავთ ძრავში ჩავიხედოთ, ჯობია გაგაცნობთ როგორია ინჟექტორული სისტემა. ესეც ჩვენი ძრავი. შეგვიძლია ჩავხედოთ. ვინც არის ეს არის ინჟექტორული მექანიზმი, რაზეც საუბრობდი, ავხსენი. სულ ეს არის კაპოტ ქვეშ, არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ავტომობილია, პრიმიტიული ავტომობილია და რა არის? ხო. დენი მანქანის საქმე არ არის და მაგალითი არაფერი ზედმეტი არ აქვს ამ ავტომობილის დაყენებული და დენის გარეშეც კარგად დადის და ართმევს დაბრკოლებებს თავს. ჯერ ახალი ნაყიდი მყავს და ჯერჯერობით ვტესტავ.
მაინტერესებს ამ ავტომობილის მაქსიმალური შესაძლებლობები და მდგომარეობა. ნუ არის პატარა პრობლემები, იქ ხიდი, იქ ტრანსმისიული გადაცემა არის ოდნავ შესაკეთებელი, ამას გავაკეთებთ, გამოვასწორებთ. ეს ყველაფერი დროებითია. ნუ ჩვენ გვინდა ამ მანქანიდან რომ ამოვიღოთ მაქსიმუმი. სწორედ ამ საქმისთვის ვიყიდეთ ეს მანქანა და ვფიქრობ რომ გაამართლებს, იმიტომ რომ კარგად ვიცი ეს ავტომობილები, ამ ავტომობილების შესაძლებლობები და ძალიან ბევრ, დაახლოებით 90% SUV ავტომობილებს ნივა ქარხნული კომპლექტაციით, ქარხნული კომპლექტაცია ანუ სტოკზე ჯობნის. მინდა გითხრათ. და ნუ მე ვცდილობ რომ ამ ავტომობილს ეს ყველაფერი გავაკეთებინო, რა ვიცი, დანარჩენ საქმეში ნახავთ. ეს არის ჩვენი ძრავი 1.7 ლიტრი, რომელიც გამოიმუშავებს 83 ცხენის ძალას. მთელი 83 ცხენის ძალა, მაგრამ იქ არის დამადაბლებლები და რაღაც ისეთი რიჩაგები, რომლებიც ამ ყველაფერს ფარავენ. და სულ სხვანაირი ძალით გამოჩნდება ხოლმე ეს ავტომობილი ამ საქმეში. როგორც ხედავთ, არანაირი ზედმეტი რაღაც დენის გაყვანილობა, რაღაცები არ აყენია ამ ავტომობილში. ეგრეთ წოდებული საჭის მექანიზმი რულავოიც კი კარდანზე აქვს, ანუ ჰიდრავლიკა არ დგას ამ ავტომობილზე ქარხნულად. 2004-იანია, მაგრამ ზოგს აქვს ამ წლოვანებაში ამ ნივებს ჰიდრავლიკა, ზოგს არა და ამ კონკრეტულს არა აქვს, მინდა გითხრათ. ჰიდრავლიკა მაინც და მაინც უფრო ახალ მანქანებზე გამოდის ხოლმე. რავი, ეს არის სათადარიგო საბურავის ადგილი, ასეთი თავისუფალი იმიტომაა. აქ დგება სათადარიგო საბურავი ქარხნულად, მაგრამ მე მოხსნილი მაქვს, იმიტომ რომ არც ისეთი კომფორტული აქ რომ რაღაცა გაფუჭდეს ან შესვლა მოგიწიოს საბურავი დევს ზემოთ და მე იმის ამოღება გიწევს, მე ახალიდან ჩატდება, არც ისეთი მარტივი საქმე არ არის ამის გაკეთება. დამღლელია და ამიტომ მოხსნილი არის თავიდანვე. ჩვენი რადიატორი, რომელიც საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია, მინდა გითხრათ, რა ვიცი, ჯერჯერობით ამ მანქანას ისეთი სერიოზული არაფერი პრობლემა არ აწუხებს და შემდეგ უკვე შევხედავთ საქმეში როგორ იქნება დღეს. შედარება გვექნება ამ ავტომობილის Subaru Forester-თან. ჩვენს წინა ვიდეოებში ეს ავტომობილი იყო გადაღებული, მინდა გითხრათ, შეჯიბრით ჰქონდა, Grand Cherokee შევადარეთ დიაგონალებზე, აღმართებზე და საკმაოდ კარგად გაყვა. და ნუ დღეს ნახოთ რა სიზამს ნივის წინააღმდეგ, ესეც საინტერესოა და off-road კლუბებში ხშირად არის ხოლმე დავა იმაზე რომ ნივა თუ Subaru. არის ასეთი დავა და ნუ დღეს ნაწილობრივ გავიგებთ რომელს რა უპირატესობა აქვს ერთმანეთთან და საერთოდ რა ერთმანეთის წინააღმდეგ რა შეუძლიათ ამ ავტომობილებს სხვადასხვა დაბრკოლებებზე გადასაადგილებლად. ეს ავტომობილი ნანახი გყავთ ყველანაირად, განხილულიც არის ალკე ტესტ დრაივიც დევს და ნუ უფრო მეც დღეს ამ ნივაზე ვისაუბრებთ. საბურავი დგას Kama Flame, ნივის ლეგენდარული საბურავია, ეს ქარხნული საბურავია, მინდა გითხრათ. დაახლოებით 29 ინჩიანია, 29.5 ინჩიანი, 16-იან დისკზე. და ეს ავტომობილი არის MS-ი. ტალახში მინდა გითხრათ, რომ არც ისეთი გადასარევი არა, ვერ ართმევს თავს მაინც და მაინც კარგად დაბრკოლებებს, იმიტომ რომ არ არის აგრესიული ვხედავთ. მაგრამ ეს საბურავი იდეალურად მუშაობს თოვლში და ასეთ გრუნტიან გზაზეც. საკმაოდ კარგად მუშაობს, დაბალ პროტექტორიანი საბურავია, რეზინის შემცველობაც ასევე კარგი აქვს, იმიტომ რომ თოვლში გვივლია ჩვენ ამ მანქანით, ამ საბურავებით ნივა, მწვანე ნივა თუ გახსოვთ, ჭილიდიდგორზე გასვლა გქონდა, კარბურატორიანი ნივა იყო და ზუსტად ეს საბურავები ეყენდა იმ მანქანას და იდეალურად იარა. უბრალოდ ანგელოზის აღმართზე ძრავი არ იყო, ვერავი და იმიტომ რომ კარბურატორით იყო. და ნუ მთელი ამბები ხო რა ვიცი, მე ვისაც ნივა გყავთ და ვინც არ იცით ეს საბურავი როგორ მუშაობს და რა შეუძლია, ცვეთა ნაკლები აქვს, არ ცვდება მალე. გამძლე საბურავია, მუშაა, ესე რომ ვთქვათ, აი თქვენს ენაზე რა გიცნობთ, მუშა საბურავია და თოვლში და გრუნტიან გზაზე იდეალურად მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს და ტალახშიც, ეხა საშუალო სირთულის ტალახშიც, ასე თუ ვიცით, დადის, ეხლა იმას არ ვამბობ, რომ ვერ დადის. დადის. თქვენ თუ off-road-ზე მოიდომებთ ციარულს, off-road-ზე, ღრმა off-road-ზე და ღრმა ტალახში ცოტა უჭირს, მაგრამ უბრალოდ ტალახში, აი გზაზე ჩვეულებრივად რომ მიდიოდეთ აი სოფელში სიტყვაზე ან
მაღალმთიანი სოფელი თუ გაქვთ ან რაღაც, თავისუფლად შეგიძლიათ ამ საბურავით იაროთ. მე ამ საბურავს რეკომენდაციას ვუწევ. ასევე ნივებს აქვთ ვიწრო და უფრო აგრესიული საბურავი კამა, ვლი 5 და ის საბურავი ჩემს გემოვნებაში არ ძდება, მიდაგითხრათ, ტალახში ვერ დადის, მიდაგითხრათ, ვიწროა და პირდაპირ ანუ დაბლა მიდის, თხრის და მიდის ქვემოთ, თოლშიც ვერ დადის. ამ საბურავთან შედარებით. ჩვენ მე მქონია შეხება ასეთ საბურავებთან, ასეთ მანქანებთან და ვიცი, რომ ეს საბურავი ჯობია. ტალახში ამას ჯობია ის ვლი 5, მაგრამ დანარჩენ ყველა შემთხვევაში ცვეთაში და თოლში და გრუნტიან გზაზე ეს საბურავი ბევრად ჯობს. როგორც ხედავთ, ეს არის ჩვენი ნივის შიდა ინტერიერი, სალონი, მინდა გითხრათ, აქ მაჩვენებელთა დაფაზე ჩანს. ყველაფერი მარტივი აქვს, არაფერი რთული არ არის. პრიმიტიული ავტომობილია და თქვენ იცით, რომ მე ასეთი მანქანები ძალიან მომწონს, რომ არ არის ზედმეტად დატვირთული და გადატვირთული მანქანა და ნუ ამ შემთხვევაშიც ასეა. ტევადია თქო რომ გითხრათ, მოგატყუებთ, არ არის ტევადი, მაგრამ ეს ავტომობილი არცა იმისთვის გამოსული, რომ ტევადი იყოს. ეს უბრალოდ ყველგანმავალია და ამ ავტომობილით ყველგან გადაადგილება უნდა შევძლოთ და ტევადობა არა საჭირო. გადაცემათა კოლოფი გვაქვს 5 სიჩქარიანი, მე-6 უკანა. თანამედროვე გადაცემათა კოლოფია, ძველ ნივებზე გვაქვს 4 სიჩქარიანი, ამაზე 5 სიჩქარიანი დგას. ეს ორი ეგრეთ წოდებული ბერკეტი არის დამადაბლებელის და წინა ხიდის ცენტრის დაბლოკვის ბერკეტი. ეს არის წინა ხიდის ჩამრთველი, ანუ როგორ ჩამრთველი. ნივაზე ორი ხიდი მუდმივად არის ჩართული, მინდა გითხრათ. წინაც და უკანა ხიდის მოდებაშია მუდმივად, მაგრამ როგორც სუპერ სელექტი პაჯეროს შემთხვევაში დაახლოებით იგივენაირი შემთხვევა გვაქვს, უბრალოდ აქ არის ასეთი სიტუაცია. ამ ბერკეტის ჩართვის გარეშე ორივე ხიდი ჩართულია, მაგრამ რომელი მხარეც უფრო ნაკლებად დატვირთულია და უფრო მეტად თავისუფალია, მსუბუქადაა, ის ბუქსაობს. აი მაგალითად, ცხვირით რო ავწიოთ მანქანას ზემოთ, ორი ხიდი კი ამ ავტომობილზე მუდმივად, მაგრამ წინა ორი საბურავი დაიწყებს ბუქსაობას. უკანა მხარე რო ავწიოთ, უკანა ორი საბურავი დაიწყებს ბუქსაობას, ანუ უნივერსალური განაწილება, ასე მინდა ვთქვა და როდესაც ეს ბერკეტი ირთვება, უკან დაწევით ირთვება ეს და ეს წინ მიწევით. როდესაც ეს ხიდის ბერკეტი ირთვება, ამ შემთხვევაში დაწოლა ხდება თანაბარი 50-50 ცენტრი იბლოკება. ხშირად იციან ხოლმე რუსებმა თქვა, რომ ბლოკირებას ეძახიან ამის ჩართვას, ბლოკირებას. და ვინც არ იცის, იმას არ განმარტავენ ხოლმე, რისი ბლოკირებაა ბევრი. და ვინც არ იცის და უბრალოდ მოყვარულია, გონია, რომ ამ ბერკეტით ირთვება ხიდების ბლოკირება, ანუ ხიდი იბლოკება, ასე გონიათ და ამ ავტომობილის ბლოკირება ქარხნულად არ აქვს. არის ნივები, რომლებსაც აქვთ, მაგრამ ის უფრო თანამედროვე ნივებია, მაგრამ ამ მანქანაზე და ამის წინა მოდელებზე ბლოკები არ გვაქვს. და მინდა რომ დავაზუსტო, რომ ამ ავტომობილზე ამის ჩართვით ხიდები არ იბლოკება, ხიდების ცენტრი იბლოკება ტრანსმისიურ გადაცემაში, რომელიც ხიდებზე დაწოლას ხდის 50-50-ზე. როგორც Subaru Six Mode? არა, Subaru Six Mode მაინც სხვა თემაა. Subaru Six Mode საბურავის ბლოკავს ცენტრის თემაა. თვითონ როგორი არის წამყვანი, რომელი არის? ანუ უკანა წამყვანი ხო არის? თუ იმენავს სულ 4-4-ზე არის? 4-4-ზეა წამყვანი. ხო არის ხოლმე რომ წამყვანები უკანები იყო. ნივაზე არ არის ეგეთი შემთხვევა. ნივა ძველიც და ახალიც 4-ვე წამყვანია, მაგრამ არათანაბარი წამყვანია. ორივე ხიდი ჩართულია. მაგრამ წაგანავ თქვი წინა ხიდი რო აწიო, ორი ხიდი კი არ ჩართული, მაგრამ წინა ორი საბურავი ბუქსაობს და უკანები დგას. ანუ როგორც შეროკი არის ხლა უკანა წამყვანი რო ეგრე არის. ხო. დატვირთვის მიხედვით არის გააჩნია, რომელი მხარეს თავისუფლადაა ის ბუქსაობს. ძალიან კაი. ეს ბერკეტი არის დამადაბლებელი, ეგრეთ წოდებული რას დადგა. ამ ბერკეტის ერთხელ წინ მიწევით ირთვება ნეიტრალურ გადაცემაში და კიდევ ერთხელ წინ მიწევით უკვე დამადაბლებელი ირთვება. ეგრეთ წოდებული 3 პალაჟენიითაა რას დადგა ამ ავტომობილზე არის ზოგ ავტომობილებზე რომ რას დადგის ბერკეტის წინ მიწევით პირდაპირ დამადაბლებელი ირთვება, ამ შემთხვევაში არ არის ეგრე. როგორც უაზზე ფაქტიურად ერთხელ წინ მიწევით ირთვება ნეიტრალური გადაცემა და კიდევ ერთხელ წინ მიწევით უკვე რას დადგა ირთვება. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ
5 სიჩქარე, ბევრს აინტერესებს ხოლმე, რომ 5 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი ჯობია თუ 4 სიჩქარიანი ძველი ნივის. 4 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი მინდა გითხრათ, რომ უფრო გამძლეა. ძველი ნივაც ზოგადად ძველი ნივა უფრო მეტად ამტანია, ვიდრე თანამედროვე ტაიგა გამძლეობით. მაგრამ თანამედროვე ტაიგა გამავლობაში უპირატესი იმით, რომ ძლიერი ძრავი უდგას. ნივებში გვაქვს ასევე 0.1-ის, 0.2-ის, 0.3-ის და 0.6-ის ხიდები განაწილებული. და ტაიგა ნივაზე უფრო ხშირად გვხდება 0.6-ის ხიდები, რაც იმას ნიშნავს, რომ გამავლობაში უპირატესობა აქვს და რატო? 0.6-ის ხიდები არის სწრაფი ხიდები და გადაცემები აქვს მაღალი. არ აქვს დაბალი გადაცემები და ბრუნს რაც შეეხება ნივაზე ვიცით ჩვენ რომ არის სუსტი ძრავი. ზოგადად აღმართებზე არის სუსტი ძრავი და ხშირ შემთხვევაში ნივა მეორე და დამადაბლებელი ვერ მიდის. ამიტომ აღმართში ასასვლელად გვჭირდება პირველი და დამადაბლებელი სიჩქარე და ამ დროს როცა ხიდებშიც დაბალი გადაცემა აყენია, მანქანა ძრავი ერევა, მაგრამ ბრუნი არ აქვს მანქანას ისეთი რომ იმ აღმართზე ასვლაში ეყოს. და ამ შემთხვევაში 0.6-ის ხიდები როცა აყენია, უკვე მეტი ბრუნი აქვს მანქანას და პირველითაც უფრო ჩქარა წავა, ვიდრე ძველი ნივა. მინდა გითხრათ. და თუ გაინტერესებთ ხოლმე კიდევ გვექნება ამ თემებთან დაკავშირებით ვიდეოები, რა შემთხვევაში როგორ უნდა უიაროთ ნივით ან თუნდაც ნებისმიერ სხვა მანქანით. რა უპირატესობა აქვს სიტყვაზე 0.3-ის ხიდს, 0.6-თან, 0.6 ხიდს, 0.3-ის ხიდთან და ასე შემდეგ ყველაფერს აგიხსნით, ვისაც გაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარებში თუ ისურვებდით ასეთ ვიდეოებს. რა ვიცი, სხვა ამ ავტომობილზე სასაუბრო აღარაფერია, ნივა ჩვეულებრივი, ეს არის off-road SUV ავტომობილი და უნდა გაიტესტოს საქმეში. ახლა უკვე განახებთ როგორ იმუშავებს ეს ავტომობილი საქმეში Subaru-ს წინააღმდეგ. აბა როგორ ჩაეშვა? კარგია? აი რაზე გეუბნებოდით, როგორ მუშაობს ჩულოქიანი ხიდის გაშლები.
ყუმბარიან ხიდთან შედარებით. ჩვენ ვხედავთ ამ ავტომობილზე არის მოკლე ბაზა. არც ერთი დიდი ეგრეთ წოდებული დაყიდება არ არის. დიდი გაშლები არ აქვს წინ. ყუმბარიანი ხიდებია, უკან არის ჩოლოქიანი ხიდი და ჩანს. მოკლე ბაზაზე ყველა მანქანა, როგორც ვიცით, ადვილად იკიდებს დიაგონალს და უფრო მარტივად ეკიდება და ამ შემთხვევაში მოკლე ბაზის მიუხედავად ეს ავტომობილი ახერხებს იმას, რომ საბურავი მაინც მიწაზე იყოს და მე ძალიან მომწონს, ამიტომ ამ ავტომობილის დაკიდება, რომ დიაგონალზე ადვილად არ ეკიდება და საბურავი მიწაზე დგას. ნუ Subaru-ს გადმოვა აქ. შედარებას შემოგთავაზებთ, ანუ Subaru როგორ გადმოვა, Niva როგორ გადავიდა. Subaru შედარებით უფრო გრძელი ბაზით არის ვიდრე Niva, მაგრამ Subaru-ს აქვს გრძელი ბაზა. წინა ვიდეოებში შეროგთან შედარებით Subaru-ზე ყველამ დაინახეთ, რომ კი აწია საბურავი, მაგრამ ამ შემთხვევაში Niva-სთან შედარება გვექნება, ანუ რამდენად აწევს Niva-სთან საბურავს. ანუ ეს ძალიან საინტერესოა. მოკლე ბაზა, გრძელი ბაზის წინააღმდეგ, მაგრამ ჩულოქიანი ხიდი და ყუმბარიანი ხიდები. ბევრს გაინტერესებს დარწმუნებული ვარ. ახლა უკვე შემოგთავაზებთ Subaru-ს გადასვლას ამ დიაგონალზე და გაჩვენებთ სხვაობებს როგორი იქნება. ცოტა აქეთ კი მოვიდა, მაგრამ არა უშავს. აბა უკან მიწიე ცოტა მანქანა. კაი, მოდი. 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 გადმოვიდა. აი, სხვაობა, როგორია ყუმბარიანი ხიდის შედარება ჩულოქიან ხიდთან. მიუხედავად იმისა, რომ ის ავტომობილი არის მოკლე ბაზით, ეს არის გრძელი ბაზით. ეხლა ეს ავტომობილიც რა თქმა უნდა უპრობლემოდ გადავა იმის ხარჯზე, რომ აქვს ელექტრობლოკირება. ის ელექტრობლოკირება გააქტიურდება და ჩვეულებრივად გადავა ეს ავტომობილი. Niva-ზე არ გვაქვს ბლოკები, თუმცა არ დაჭირდა ამ ადგილას ბლოკი, იმიტომ რომ არ გადაეკიდა მანქანა ჩვეულებრივად. საბურავი მიწაზე იდო და ყველანაირი დაბუქსავების გარეშე და რაღაც ზედმეტი რაღაცების გარეშე გადავიდა. ახლა ჩვენც უკვე შემოგთავაზებთ როგორ გადავა ეს ავტომობილი. რეალურად ანუ აი საშიშროების პონჩი გადაყირავებისთვის ეს უფრო რეალურად უფრო საშიში არ არის? აი პატარა კიდე დაღმართი რო იყოს ხო შეიძლება რომ აიქლიოს ან გადავარდეს. ნუ ეხლა ეს არც არ გადავარდება, იმიტომ რომ პატარა ადგილი არის აქ, მაგრამ ესეთ შემთხვევაში კი. ზოგადად, როცა აწეულია მოჭიდება საერთოდ არა. კი. ეს ავტომობილი მოგეხსენებათ, როგორც წინა ვიდეოში აღნიშნე, არის დალიფტული, არ არის ქარხნული დაყიდებით. და ნუ ესეც დიდ როლს თამაშობს, მაგრამ უფრო დაყიდება. ყუმბარიანი ხიდები არის ხისტი. ნუ მაგ შემთხვევაში სახიფათოა კი, იმიტომ რომ ყუმბარიანი ხიდი უხეშია. მაგრამ არ დაგტოვებთ არცად ვიცი. ხო. ნელი გაზით გამოუშვი ეგრევე ნელ-ნელა დაძარი როგორც ამოვა. დიდი გაზი არ გინდა, პროსტა ოდნავ მიადგი უბრალოდ. სიო, წამო. ეგ არის. აი წინა მხარეა საინტერესო. გააქტიურდა ელექტრობლოკი, როგორც აღნიშნე და გადმოვიდა ავტომობილი. მეტი სათქმელი აქ აღარაფერია, შემოგთავაზეთ შედარება, როგორი იყო მოკლე ბაზის გრძელ ბაზასთან და თან ყუმბარიან ხიდებთან. ბევრ ადამიანმა ვინც არ იცოდით, ახლა უკვე გეცოდინებათ, რომ რა როლს თამაშობს ჩულოქიანი ხიდი ავტომობილზე. მოკლე ბაზაც უკვე აღარც ისეთი მნიშვნელოვანია, როცა ჩულოქიანი ხიდი აყენია ავტომობილზე.
მაგარი ჰიდრაულიკა ძალიან. აი აქ შეიძლება გადაეკიდოს. არა. არ წევს რა ვიზმო. წეგან ხო ავაწევინე. მოკლედ თქვენ ნახეთ ტესტები ამ ავტომობილის უგზაობაზე, აღმართზე, პირველი აღმართები, რომლებიც იყო კამერაში შეიძლება პატარა გორაკივით გამოჩნდეს, მაგრამ არ იყო ეგრე, იმიტომ რომ დაინახეთ ავტომობილმა წინაცხვირი აწია, ამოსვლის დროს იმდენად უხეში აღმართი იყო. და რა ვიცი, მე რასაც ველოდი ის გაამართლა, ეს ავტომობილი დადის, ეს ავტომობილი ბევრს შეძლებს შეჯიბრზეც და გასვლებზეც, სწორედ იმიტომ ვიყიდეთ ხო კიდევ აღვნიშნავ. და რა ვიცი, შემდეგში კიდევ ბევრ ტესტებს შემოგთავაზებთ, პატარა ტექნიკური მხარეა ახლა გამოსასწორებელი, რაღაც პრობლემები აქვს აღმოვხვრი ამ პრობლემებს და შემდეგ Subaru-ს დავინახეთ, რომ როგორ გადაეკიდა იმ დიაგონალზე, სადაც მოკლებაზე ან მანიუმ ჩულოკით საერთოდ არ აწია საბურავი და ეს ბევრისთვის საინტერესო იყო, მე ვფიქრობ. კი ვიცოდი რომ ესე იქნებოდა, მაგრამ მაინც როცა აჩვენებ, მაინც ხვანაირად გამოდის. მინდა გითხრათ, რა ვიცი. კმაყოფილი ვარ მანქანით, კმაყოფილები ვართ. რისთვისაც არის ნაყიდი იმ საქმეს ჯერჯერობით ამართლებს, საბურავი ახალია 4-ვე. ასეთ გზაზე, როგორც აღნიშნე, იდეალურად მუშაობს თქო და გაამართლა კიდევაც და დანარჩენ შესაძლებლობებს უკვე შემდეგში შემოგთავაზებთ. შევხედავთ პლუსებს, მინუსებს, ასეთი ეგრეთ წოდებული ტრეინინგი აუცილებელია იმისთვის, რომ თუ რამე გასაბუჭებელია მანქანაზე გაფუჭდეს, აქ ვიდრე გასვლაზე ან შეჯიბრზე და ჯერჯერობით ეს ავტომობილი იდეალურად მუშაობს, არაფერს ხმა არ აქვს, არანაირი პრობლემა არ აქვს, ყველაფრისთვის მზად არის. და გამშვიდობებით მოკლედ.